მოგესალმებით სოფელ კვარხითიდან. ეს მე ვარ ფერმერია, მე გახლავართ ლალა ფაღავა ამ გადაცემის წამყვანი. Goris მუნიციპალიტეტში ვიმყოფები ახლა და ამ ადგილას, ამ სოფელში დაახლოებით 25 ჰექტარ ტერიტორიაზე გაშენებულია ვაშლის ინტენსიური ბაღები. Ამ ბაღისგან მოშორებით მდებარეობს Super თანამედროვე მაღალტექნოლოგიური სამაცივრე მეურნეობა, რომელშიც ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო თემებზე. Დარჩით ჩვენთან ერთად. ვიმყოფებით კომპანია ტირიფონის ხილში და მისი დამფუძნებელი ზურაბ გოჯიაშვილია ჩვენი რესპონდენტი და გიდი დღეს. გადატვირთული რეჟიმით ხართ, ვიცი და დროს რომ გვითმობთ, მადლობა. სიამოვნებით, პირიქით ბოდიში, რომ ესეთი არეულდარეული ხან ელექტროენერგია გუჭის და ხან დროდა. ა ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. ჩვენ მეხილეობა შეუდექით 2014 წლიდან რამდენიმე სახელმწიფო პროგრამის ბენეფიციარებად შეღავათენი აგროსესხი დანერგემომავალი ტექნიკის შეზენისას გვეხმარება სახელმწიფო პროგრამები სხვადასხვა დროს და ნელ-ნელა მივახცეთ ისეთ პერიოდს რომ 2019 წელს უკვე აუცილებელი გახდა რომ საკუთარი სამაცივრე მეურნეობა აგვეშენებინა და ახაც დაგვეხმარა სახელმწიფო პროგრამა ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო შეთანხმების სავაჭრო არის შესახებ შეთანხმების გამო ევროკავშირსაც სურს რომ კარგი სტანდარტის საწარმოები გააკეთოს საქართველოში ბიზნესმა და ისინი სერიოზულად დაგვეხმარნენ იმაში რომ ეს საწარმო გააკეთებინა. აი სადაც ჩვენ დგავართ, იქ ვიღებთ ხილს, როდესაც სეზონია, მოგეხსენებათ აგვისტოს ბოლოდან სადღაც სექტემბრის ბოლომდე შეიძლება ოქტომბრის შუა რიცხვებამდეც კი კრეფის სეზონი მიმდინარეობს. აი აქ ხდება ამ ადგილზე ხდება ჩამოცლა ყუთების იმ ურიკებით, რომლებიც თქვენ ეზოში ნახეთ. ბაღიდან მოდის, მერე უკვე ელექტროკარი ელექტროჩანგლური ამწით შეგვაქვს აი ამ სივრცეში. აი აქ ავწონით და ამოიბეჭდება სპეციალური ეტიკეტი, რომელზედაც წერია თარიღი, წონა, ნაკვეთის ნომერი და დამკრეფი ჯგუფის ნომერი. ბატონო ზურაბ, როგორც ვთქვი, თქვენ კონკრეტული სტანდარტის მიხედვით მუშაობთ. რომელია ეს სტანდარტი, რას გულისხმობს და რა არის თქვენი მიზანი ამ სტანდარტის შესაბამისად მუშაობა? ჩვენი ბაღები არის ჯერჯერობით სამწუხარო ჯერჯერობით ერთადერთი უკვე 5 წელიწადია მევაშლეთა შორის საერთაშორისო გლობალ გეპ სერტიფიკატის მფლობელი. ძალიან სამწუხაროა რომ ჯერჯერობით პოპულარობა არ მოიპოვა ამ სტანდარტის მევაშლეობაში დანერგვა. თუმცა ეს აუცილებელი პირობა არის იმისთვის რომ გახვიდე ეს ინტერესო საერთაშორისო ბაზარზე. ოღონდ უნდა ვთქვა რომ ჩვენ დამატებითი ბაზის მოპოვების მიზანი არ ქონდა, როდესაც სტანდარტს ნერგავდით. ჩვენ გვინდოდა რომ ქართველი იმპორტიორები დაგვერწმუნებინა რომ შესაბამისი ხარისხის პროდუქცია საქართველოსშიც იყიდნენ ჩვენთან თუ მოვიდოდნენ და ანუ თქვენ ადგილობრივ ბაზარს ამარაგებთ ხოლმე ადგილობრივ ბაზარზე ექსპორტს არ გადიხართ? არ გავდივართ ჯერჯერობით, არ გვაქვს საშუალება რომ გავიდეთ ექსპორტზე, იმიტომ რომ ექსპორტზე გასვლა შეიძლება ძალიან ზვირი დაგვიჭდეს, იმიტომ რომ თუ რაიმე სტანდარტი, რომელიმე მაინც აი კომპონენტი ვერ შევასრულებთ, აი მაგალითად შეფუთვის სტანდარტი ან ტრანსპორტირებაში განსაკუთრებული რწმენა უნდა ქონდეს, რომ ნამდვილად ზუსტად მიიტანენ, რასაც შენ წამოიღებ იმას. შეიძლება მნიშვნელოვანი რეპუტაციული ზიანი მივიღოთ. ამას გვირჩევნია, რომ მოვემზადოთ კარგად და მერე გავიდეთ ექსპორტზე. ჯერჯერობით საქართველოს ადგილზე ვყიდით, საქართველოს ბაზარზე ვყიდით ადგილზე და დიდი მონდომებით ვცდილობთ აქ ადგილზე სახელის დამკვიდრებას. შენიერია, ამამდეში წარმატებებს გისურვებთ. პირველი რაც აქ ხვდება არის დიდი ზომის ყუთები. ეს ყუთები რა და თუ ფუნქციას ასრულებენ და ეს ყუთები არის აი ასე რომ ვთქვათ სტრუქტურული ერთეული ჩვენი მასივრისათვის. როდესაც უცხოეთში ნახეთ ანალოგიური შემნახველი საწარმოები დავწმუნდით რომ დიდი ზომის ყუთებში რომლებიც ერთმანეთზე დადგმადია იმის გამო რომ პალეტის ფუნქციასაც ასრულებს მისი ფსკერი დიდი ზომის ყუთების გარეშე შეუძლებელი იყო თანამედროვე ბაღის ოპერირება, სამაცივრე მეურნეობის ოპერირება და ასევე სტანდარტის თანახმად მაღალი ხარისხის მიღწევაც შეუძლებელი იქნებოდა. ახლა რომ წარმოვიდგინოთ ამ ყუთით რომელიც
მიწაზე არ ხვდება ისემი აქვთ ბაღში ხდება მისი შევსება და მაშინ ხდება კრეფა ანუ ადამიანმა ვაშლი მოწვიტა ერთხელ მოკიდა ხელი და ჩადო ყუჩი შესაბამისად რაც ნაკლებია შეხება მით ნაკლებია რისკი დასნებოვნების დაზიანების და ვცდილობთ რომ აი ეს დავიცვათ ამის გამო ამის გარდა ეს ხუთი საშუალებას გვაძლევს რომ საკმაოდ კომპაქტურად დიდი რაოდენობის ვაშლი ერთდროულად შევინახოთ ამ ყუთის პირთამწეობა უბრალოდ ტევადობა დაახლოებით 350 კილოგრამია თითოეულისა ვაშლის და მაცივარი როდესაც მას გეგმავდით ზუსტად იმის მიხედვით ავაშენეთ რა ზომისას ეს ყუთი ანუ ვიცოდით რამდენი ცალი ყუთის ჩატევა გვსურდა თითოეულ საკანში და ისე გამოვიყვანეთ საკნის ზომები ვიცოდით რომ ამ ყუთით უნდა გვემუშავა თუმცა არ ვიცოდით სადნო გვეყიდა და საქართველოსში აღმოვაჩინეთ მსურველები, რომლებსაც ჰქონდათ სურვილი, რომ ამისანა ყუთის წარმოება დაეწყოთ და დავიწყოთ მათთან ერთად ყუთების წარმოება. რა სახეობებს სთავაზობთ? ანუ რა ასორტიმენტი? ჩვენ გვაქვს 8 ჯიშის ვაშლი და 2 ჯიშის ფცხალი. ვაშლი, რომელსაც ჩვენ ზრდით და რომელიც მოგყვავს, თანამედროვე ჯიშების არის. ეს არის საადრეო ჯიშები, როგორც არის გალა და რეჯონა პრინცი და შემდგომ საგვიანო ჯიშები, ეს არის რედ დილიშესი, პინოვა, გოლდენ დილიშესი, ფუჯი. რედ დილიშესის ორი ნაირსახეობა გვაქვს, გოლდენის ორი ნაირსახეობა და ჯამში გამოგდის საკმაოდ დიდი ჩამონათვალი ჯიშების. თანამედროვე ჯიშები, თანამედროვეობა ჯიშების იმაში გამოიხატება, რომ შემრჩევები, აი ეს სელექციონერები ცდილობენ, რომ გემოს თვისებები გაითვალისწინონ, როგორც არის სიტკოსა და სიმჟავის თანხვედრა და პროპორცია. გარდა მაგისა, აი ხრაშუნის ელემენტი უნდა ქონდეს ვაშლს, აი თქვენ გვერდზე ვაშლს რო ჩაკბეჩენ, თქვენ უნდა სურვილი გაგიჩნდეთ, რომ ვაშლი შეეძინოთ. გარდა მაგისა, თანამედროვე ჯიშს ისიც გამოარჩევს, რომ კანის სისქე უნდა იყოს რაღაცაზე მეტი, იმისათვის, რომ სამაცივრე მეურნეობაში შენახვა შესაძლებელი იყოს რაღაცა პერიოდით ხარისხისთვის ზიანის მიუყენებლად. ხო და ამის გამო ხა ჩვენ ისევე როგორც მობილურ ტელეფონს შესაძლოა წიდულობ თქვენ საქართველოსში არ შეიმუშავებენ მობილურ ტელეფონებს მაგრამ მასში გადახდილი ფული ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ მობილური ტელეფონის ახალი მოდელის შემუშავებაში ზუსტად ეგრევე ჩვენ წიდულობთ ნერგებს იტალიაში და ამით საშუალება ეძლევა ჩვენ პარტნიორებს რომ ახალი ჯიშები კვლავ შეიმუშაონ და ისევე მოგვაწონ ახლა უკვე გაკვირვებით და ეჭვის თვალით მაცქერალი შესაძლო მკიდველის ნაცვლად უკვე კონკრეტული ჯიშის საყიდლად მოსული მყიდველებიც ყავს და უკვე კარგია. ახეთ გადავინაცვლოთ, ახ გაჩვენებთ. აქ არის აი ამ კარის უკან არის დერეფანის, აიდანაც შეგვეძლება შევიდეთ სამაცივრე მეურნეობაში. დერეფანშიაც ტემპერატურა რეგულირდება იმისათვის, რომ ავირიდოთ ტემპერატურული დარტყმა პროდუქტისათვის, რომელსაც მაცივრიდან გამოვიტანთ. დაახლოებით რა ტემპერატურაზეა საუბარი? მაცივარში ტემპერატურა გვაქვს 1.5 გრადუსი და დერეფანში 3 გრადუსი გვაქვს. აი აქ არის პანელები მაცივრის პარამეტრების დასარეგულირებლად. ჩვენ ამ პანელზე ტემპერატურის კონტროლს ვახდენთ და საკანში ჰაერის ტენიანობის კონტროლს. პროდუქტს რო არ წაართვას ტენი და მას რო წონა არ შეუმცირდეს და ფული რო არ დავკარგოთ და გარდა მაგისა რო არ დაიჭმუჭნოს და უგემური რო არ გახდეს, მაგისთვის ვცდილობთ რომ ჰაერში იყოს მაღალი ტენიანობა, რათა ეს პარამეტრები იყოს დაცული. აი ხა გაჩვენებთ ერთ საკანს. ძალიან ეგრე რო გაჩვენეთ. ხო და აი შევამზადეთ, აი გაჩვენეთ რაღაც. აი აქ უწყვეტად მუშაობს სენსორი, რომელიც საზღვრავს ჰაერში ნახშიროჟანგის შემცველობას. იქიდან გამომდინარე, როდესაც კი ნახშიროჟანგის კონცენტრაცია მიაღწევს და ნახშიროჟანგი იმიტომ გროვდება, რომ ნაყოფი სუნთქავს, ნახშიროჟანგი გამოყოფს. რეგულირდება ყველაფერი. ვახ, რა მაგარი. შეხედოთ, რომ იცოდეთ, ეს ერთი საკანია, მხოლოდ ასეთი 8 საკანი გაქვთ კიდე. ასეთი 8 საკანი გაქვთ. შთამბეჭდავია ნამდვილად. მადლობა. აქედან წამოსული ხილი უკვე მიემართება შეკვეთის მიღებისთანავე მიემართება დამხარისხებელ ხაზზე.
რომელიც წელს შეიძინეთ. ევროპაში შევიზინეთ, ეს არის ჰოლანდიური წარმოშობის ხაზი, წარმოების ხაზი, ჩვენ შევიზინეთ ბელგიელი მოწოდებლებისაგან და ეს ხაზი საშუალებას იძლევა დავახარისხოთ ვაშლი ზომის ფერის ინტენსივობისა და წონის მიხედვით და სათითაოდ მოვათავსოთ დაკვეთის შესაბამისად სხვადასხვა ტევადობაში, ასე ვთქვათ, რომ წავიდეს დაკვეთთან და ამას აკეთებს მაქსიმუმ 5 ტონა საათში მოცულობით. ეს სამაცივრე მეურნეობა ჩვენი ამერიკელი მეგობრების დახმარებით და სახელმწიფოს დახმარებით, USAID და სახელმწიფო სოფლის განვითარების სააგენტო დაგვეხმარნენ წელს და სერტიფიცირებული ISO 22000 სტანდარტი შესაბამისად. ცალცალკე რომ ყველა დანადგარის შესახებ მოგვიყვეთ რა ფუნქციას ასრულებს, მაგალითად აი ეს დანადგარი. ეს დამხარისხებელი ხაზი არის სხვადასხვა მანქანისგან შედგენილი ერთიანი კომპლექტი. ერთმანეთის გარეშე ამ მანქანის მუშაობა არ შეუძლებს. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ იმისათვის, რომ ნაკლები ტრავმა მიადგეს ვაშლს და მისი მყიფე ზედაპირი არ დაზიანდეს ერთმანეთთან შეჯახებისაგან, ევროპელებმა დიდი ხნის წინ მოიფიქრეს წყალზე მომუშავე სისტემის გამოყენება, სადაც წყალი ასრულებს ტრანსპორტიორის როლს, კონვეიერის ლენტის როლს, ასე ვთქვა. წყალს აქვს ერთი მიმართულება, აქვს სპეციალური ტუმბოს მეშვეობით, მუდმივად ხდება წყლის დინება ერთი მიმართულებით. და როდესაც მოიტანენ ყუთს და ჩადგამენ მას აი ამ ტევადობაში, ვაშლი ამოტივტივდება, რომელიც მოგეხსენება წყალზე მსუბუქია და გადარეცხავს ეს წყალი, წაიღებს და კონვეიერის დანარჩენ ნაწილებს მიაწოდებს. აი ამ ლურჯი თითებიანი თავაკის მეშვეობით და მისი ბრუნვის სიჩქარის მეშვეობით ხდება რეგულირება მთელი დანარჩენი მანქანის დატვირთვის. რამდენად ბევრი პროდუქცია უნდა გაატაროს ამან. აქ გროვდება ეს ვაშლი და რიქსელოდება და ეს ლურჯი თითები ატარებს ნელ-ნელა. შემდეგი დანადგარი აი ამ წყალში ნამყოფ ვაშლს აშრობს. აქ ღრუბლებიანი გორგოლაჭები, რომელსაც ქვევიდან ლითონის გორგოლაჭი წურავს და ყველა დროს, როდესაც ეს ამობრუნდება და ვაშლის შესახებად მზად არის, მაშინ უკვე მას შეუძლია სითხე შეისრუტოს და ეს აშრობს ვაშლს. შემდეგ აი ამ კონვეიერზე ხდება გარე დეფექტების დათვალიერება და დეფექტის აღმოჩენის შემთხვევაში მისი შესაბამისად ეს გორგოლაჭები ბრუნავს და თან მოძრაობს როგორც ესკალატორი მაგალითად. ოღონდაც გორგოლაჭები ბრუნავს და საშუალება ეძლევა ოპერატორს, რომ ყველა ვაშლი სათითაოდ დათვალიეროს და თუ რაიმე ხარბეს შეამჩნევს, მოაშოროს კონვეიერს. აქ ხდება ამ ვაშლის ერთიანი ნაკადის გამხოლოება და აი ამ გორგოლაჭებზე გადმოტანა. აქ ესენიც ბრუნავს და შედის კამერაში, სადაც მოთავსებული არის შავთეთრი ვიდეო კამერა იმისთვის, რომ ამ ბრუნავი ვაშლის მაქსიმალური დიამეტრი დაადგინოს და გადასცეს მანქანას. ასევე ფერადი კამერა მოთავსებული, რომ ასევე ბრუნავი ვაშლის ზედაპირის შეფერილი ზედაპირის პროცენტული შემცველობა დაადგინოს მთელ ზედაპირთან და გამოსასვლელში კი სასწორია ციფრული ზუსტი, რომელიც გრამის სიზუსტით წონის სათითაო თითოეულ ვაშლს. აი ეს მონაცემები, რომელიც 30000 ცალი სჭირდება დაახლოებით ამ მანქანას, შეუძლია რომ 30000 ცალი შეამოწმოს ყოველ საათში, დაიმახსოვროს. მყისიერი სტატისტიკა აწარმოოს. ჩვენ ვიცოდეთ, რომ მაგალითად აი თუ აი მე ვარ მაგალითად დამკვეთი ხო და ჩემი ვაშლი დახარისხა და ზუსტად ვიცოდე რა ყოფილა ჩემთვის შედეგი. ჩვენც ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ მეზობლებს მოემსახუროთ სამომავლოდ. მიგვაჩნია რომ დახარისხებაში გადახდევინებული თანხა გაცილებით ნაკლები იქნება ვიდრე ფასის ნამატი, რომელსაც ისინი მიაღწევენ დახარისხებული პროდუქციის გაყიდვით და იმედი გვაქვს რომ ამაში დავიყოლიეთ. ამ ეტაპზე თქვენს ტერიტორიაზე მოყვანილი ვაშლი ეს ჯერჯერობით ჩვენი სამაცივრე მეურნეობა ისევე როგორც ჩვენი დამხარისხებელი მხოლოდ ჩვენი პროდუქციითა გვაქვს დაკავებული. არც გეგმავთ ალბათ სამომავლოდაც არ გეგმავთ რომ ჩვენმა მაცივარმა სხვისი პროდუქცია მიიღოს. თუმცა იმისთვის კი ვართ მოწყობილები, რომ მომსახურება დახარისხებისა გაუწიოთ. შემდეგ უკვე მანქანამ სათითაო თითოეულ ჯამში რომელი რა პარამეტრის ვაშლიდებს ის იცის. და იმის მიხედვით თუ რა გვაქვს მოთხოვნილი აი ამ ინტერფეისიდან მისთვის შესაბამის ადგილას გადმოვა შესაფუთ კონვეიერზე. აქ უკვე ერთადერთი ხელის შემხები ერთი ცალი
ერთ ხელ-ხელი შეხება გვიწევს, აქ ავიღებთ ხელით და ჩავდეთ ყუთში. როდესაც საწყისში აღნიშნეთ, ის მეორე ხელი შეხება, რომელიც შეიძლება ერთი წლის თითქმის ერთი წლის მერე მოხდეს. მართალია ვეფერებით ვარ მაგრამ შორიდან და ესე ველოლიავებით. სტანდარტები მოითხოვს და სიყვარულიც ეს ამ შემთხვევაში ნამდვილად ჯობია პლატონური რა ხელის შეხების გარეშე. კი ბატონო. როგორც მომხმარებლის თუ სასურველ თქვენ. კი, კი, რასაკვირველია. კი ბატონო, დღის განმავლობაში დაახლოებით წარმადობა რამდენი აქვს ამ საწარმოს? ამ მანქანას შეუძლია მაქსიმუმ 5 ტონა გააკეთოს, 5 ტონის დახარისხებაში მოახდინოს. ჩვენ ფიქრობთ, რომ 3.5-4 ტონის გაკეთება შეუძლია საათში თავისუფლად. რაც ნიშნავს, რომ 8 საათიან სამუშაოს განმავლობაში 30-35 40 ტონის გადახარისხება შეგვიძლია. არასოდეს გავსულავთ მაგ ტევადობაზე, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს ადგილობრივ ბაზარზე ვმუშაობთ, ჩვენი საკუთარი კონტრაქტების შესაბამისად დამკვეთების მოთხოვნების უზრუნველსაყოფად და დღეში საშუალოდ 8 ტონას ვამუშავებთ ხოლმე, როდესაც ვმუშაობთ. დაახლოებით რამდენი ადამიანია თქვენ საწარმოში დასაქმებული? ჩვენს ბაღებში მოსავლელად და ამ მანქანაზე დახარისხების პერიოდში სამუშაოდ დაახლოებით 8-10 ადამიანი აუდის საქმეს. სხვა საქმეა კრეფის პერიოდი. კრეფის პერიოდში დაახლოებით 60 ადამიანამდე ავდივართ. ვაშლი, რამდენად საინტერესოა და რამდენად მარტივი ან რთულია? ანუ რა ბარიერებს შეხვდით თავიდან, როცა დაიწყეთ ეს ბიზნესი? საკმაოდ საინტერესოა ჩემი აზრით, განსაკუთრებით ამ რეგიონში, იმის გამო, რომ ამინდის პირობები არის ძალიან ძალიან ხელსაყრელი. აი ეს მანქანა პრაქტიკულად ისვენებს, როდესაც წითელ ვაშს ვახარისხებთ, იმიტომ რომ შეუფერავი ზედაპირი წითელ ვაშს არ აქვს. ეს განპირობებული არის ტემპერატურული სხვაობით. დღისა და ღამის ტემპერატურათა სხვაობა 12 გრადუსზე მეც ძალიან ხშირად აღწევს ახ და ეს ახდენს მისი შეფერვის ინტენსივობის გაზრდას. რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად სხვა რეგიონში, თუნდაც სამტრედიაში ან დასავლეთ საქართველოს სხვა რეგიონში, მწვანე ვაშლის მოყვანა იქნებოდა საინტერესო, იმიტომ რომ შეფერვისკენ არ უბიძგებს იქაური კლიმატი. ბევრი გამოწვევის წინაშე დავდექით და პირველი და უმთავრესი არის განათლების დეფიციტი. ჩვენთვის ძალიან ძნელია ახლა უკვე ამ ასაკში აგრონომიის სწავლა, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ, პრაქტიკულად არ იყო ახალგაზრდა აგრონომიის პრაქტიკის მსურველი. ახლა ნელ-ნელა დაიჯერა, მე მგონია, საქართველოს მოსახლეობამ, რომ ეს პროექტები არ იყო რაღაც კამპანიური დროებით წამოწყებული და რადგანაც სოფლის მეურნეობისკენ მიიმართება ამდენი ძალისხმევა, მე მგონია, რამდენიმე ხანში, 2-3 წელიწადში საკმაოდ ბევრი აგრონომიაში მუშაობის მსურველი გამოგვიჩნდება. ახალგაზრდა, რომელიც მზად იქნება, რომ ისწავლოს და თავისი დრო დაუთმოს ამ. ეს იყო ყველაზე სერიოზული. მე აღმოჩნდა, რომ დაავადებები ვაშლში და ადამიანში სხვადასხვანაირად ვითარდება. მე ექიმი ვარ განათლებით და ის ვიცი, რომ სოკოვანი დაავადება ადამიანს თუ დაემართა, შეიძლება მოარჩინო. აღმოჩნდა, რომ ვაშლზე სოკოვანი დაავადება თუ გაგიჩნდა, სანამ არ მოწყვეტ, ზედექნება სულ. ახედან გამოდინარე პროფილაქტიკურ მიმართულებას აქ გაცილებით მეტი მნიშვნელობა ქონია. შევიძინეთ მეტეოსადგური, ვახდენთ ამინდზე დაკვირვებას და ამ ჩვენი მეტეოსადგურის მონაცემები ყოველდღიურად ყოველ საათობრივად ავსტრიაში იგზავნება მობილური ინტერნეტის მეშვეობით და ჩვენი ავსტრიელი კონსულტანტები, ვისთანაც შეძენილი გვაქვს ეს სერვისი, გვაძლევენ რეკომენდაციებს, რომელი დაავადების წინააღმდეგ ბრძოლას გაუსვათ ხაზი, რომელი დაავადების წინააღმდეგ გავაამკაცროთ პროფილაქტიკური ღონისძიებები. ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესო გამოცდილებები გაქვთ და მაღალტექნოლოგიურ საწარმოს ფლობთ, ასევე ყველა პროცესის სტანდარტებს მიყვება. თუ ხართ მზად კონსულტაციებისთვის, მათთვის ვინც აი ამ ბიზნესით დაინტერესებას გადაწყვეტს, იმიტომ რომ მე როგორც ხედავ და თქვენი ნამბობი და როგორც გავიგე, თქვენ პირიქით მოხარული ხართ, უფრო მეტი კონკურენტი გყავდეთ, ხო და ანუ გაცილებით მეტი ისე კარგი პროდუქცია აწარმოონ ქართულ. ძალიან საინტერესო კითხვა. მე მაგალითად არ მიმაჩნია, რომ ჩვენ თუ კი ცოტა უფრო მეტი ვაშლის წარმოებას დავიწყოთ, ეს კონკურენცია იქნება მხოლოდ. მიმაჩნია, რომ იქნება პარტნიორობა იმისთვის, რომ რაღაცა კრიტიკული მასა მოაგროვოთ პროდუქციის, იმისთვის, რომ საერთაშორისო ბაზარზე ღირსეულად წარდგეთ. ამის გარეშე შეუძლებელი იქნება. ზუსტად მაგ მოსაზრებით ჩვენ მოგმართა სოფლის განვითარების სააგენტომ გასულ გაზაფხულზე, 2021 წლის გაზაფხულზე და მოგმართა წინანდებით, რომ გამოეყენებინათ ჩვენი
სამაცივრე მეურნეობა და ბაღები ექსტენსიისათვის ტრენინგების, სწავლების თუ სხვადასხვა კურსები ჩასტარებდა და ჩვენ მზადყოფნა გამოვთქვით. ჩვენ გვაინტერესებს რომ რაც შეიძლება მეტი იყოს კარგი პროდუქცია. მე მიმაჩნია რომ საქართველოს მოსახლეობაც იმსახურებს იმას რომ უკეთესი პროდუქტი ქონდეს მაღაზიებში ხელმისაწვდომი და თუ გარეთაც გატანას მოახერხებ ძალიან კარგია. აი ერთს დავამატებდი. კახეთში ატმის გატანა მხოლოდ მაშინ მოხერხა და რომ დაეყენებინათ ინდუსტრიულ დონეზე, როდესაც წარმოება მიაღწია რაღაცა სერიოზულ რაოდენობას კრიტიკულს. ატმის შენახვა შეუძლებელია დიდი ხნით, იმდენი ხნით ამდენიც ვაშლის. Და 8000 ტონა და 10000 ტონა ატმის მოსავალი უკვე მნიშვნელოვანი ოდენობაა და სწრაფად გაყიდვის ხელშემწყობია. აი რომ შეადაროთ ვაშლში ასეთი მოცულობა იქნება ალბათ 100000 ტონა, 150000 ტონა. და ეს შესაბამისად რამდენიმე ათეული ადამიანის და რამდენიმე ასეული მეურნეობის გარეშე შეუძლებელია. ამიტომ გჭირდება კოლეგები, არა კონკურენტები. შენიერია, ამიტომ თუ დაინტერესდებით აუცილებლად შეგიძლიათ მიმართოთ ბატონ ზურაბს და მის გამოცდილ გუნდს, ისინი დაგეხმარებიან, რომ თქვენი ბიზნესი იყოს უფრო მეტად წარმატებული. საეთეროდ რო გვეწურება, თორე ძალიან დიდი სიამოვნებით ვისაუბრებდი თქვენთან კიდე უფრო დიდხანს აი ამ თემაზე და ძალიან მინდა რომ თქვენი დახუნძული ბაღებიც ნახო აუცილებლად. ჩამოაბრძანდით, გვეწვიეთ, გაზაფხულზე იქნება ძალიან საინტერესო ჩვენთან სტუმრობა, იმიტომ რომ ყვავილობს. და იქიდან მოყოლებული ყოველთვის ლამაზია. ბატონო, ამ შანს არ გამოვტოვებ მოპატიჟების და აუცილებლად გაზაფხულზეც გესტუმრებით. დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი რესპონდენტი, დაგვითმეთ დრო და მინდა მთელი გუნდის სახელით გისურვოთ წარმატებები და განვითარება. დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის.